თითქმის დასრულდა ყველა სამუშაო, დარჩა მხოლოდ სამხედრო სამუშაოები და პატარ-პატარა დეტალები იმისთვის, რომ საბოლოო ჯამში სტუმარი, ვისაც მიიღებთ, მაქსიმალურად კომფორტულად გრძნობდეს თავს. ჰელო ოჯახი ვართ ჩართული აბსოლუტურად ყველა პროცესში, როგორც პროდუქტის წარმოებიდან, ასე მცენარეების მოვლის ჩართვით. შესაბამისად, ეს მცენარე ძალიან პატარა იყო, როდესაც მოვიდა ჩვენთან და იზრდება და ასე ვთქვათ, შვენდება ნელ-ნელა. ესეც სამუშაო მაგი და ყველა ოთახში არის სამუშაო სივრცეც, რომ დასვენებასთან ერთად სამუშაო პროცესიც იყოს უფრო ამაღლებული. ჩვენ უშუალოდ გასვლა გვაქვს ტურისტებზე და ოჯახებზე, რომელთაც სურთ მშვიდად დაისვენონ სოფელში. თან პლუს ამისას ხვაც გვაქვს ძალიან ახლოს, თაც გვაქვს ძალიან ახლოს და ეს ყველაფერი კიდევ ხელშემწყობი ფაქტორი არის იმის, რომ ასე ვთქვათ, შუა რგოლში ვიყოთ და ტურისტი, რომელიც მოვა, დამსვენებელი, რომელიც მოვა, მათ შევთავაზოთ პატარ-პატარა ტურებიც, რომელიც იქნება სრულად ორგანიზებული ჩვენთან და მათ მოუწევთ მხოლოდ ის, რომ გაერთონ და ისიამოვნონ იმ ყველაფრით, რასაც სამეგრელოს თავაზობ თავისი კულინარიის კუთხით და თავისი ლანდშაფტის მთელი პაკეტით. COVID სიტუაცია ძალიან შეგვაფერხა. მთელი ეს პროცესი, მზადების პროცესიც იმაზე მეტად გაწოვა, ვიდრე ჩვენ გვქონდა წარმოდგენილი, თუმცა ვიცოდით ისიც, რომ ოდესმე დამთავრდებოდა, ამიტომ ის ჩანაფიქრი, რაც გვქონდა, არც ერთ წამით არ გვიფიქრია, რომ გავჩერებულიყავით, შეგვეწყვიტა პირიქით, მაქსიმალურად ვცდილობდით, რომ ბოლომდე მიგვეყვანა საქმე, რომ ოდესაც მორჩება ეს პანდემია და ქვეყანა შეუმსუბუქდება ეს მძიმე პერიოდი, ადამიანებისთვის შეგვექმნა მაქსიმალურად მშვიდი და კომფორტული გარემო, სადაც ისინი ამ ყველაფერს აინაზღაურებდნენ, რაც თითქმის წელიწადნახევრის განმავლობაში დააკლდა. ეს არის უშუალოდ საბავშვო ოთახი, სადაც შეიძლება განტვირთვა, პლუს ამისა სწავლების განხორციელება, პლუს კიდევ გარდა საბავშვო ოთახისა, ამ ოთახს შეუძლია, რომ საკონფერენციო ოთახის ფორმატად გადაიქცეს, იმიტომ რომ აქ სრულად მთელი ეკრანი იფარება, როდესაც ირთვება პროექტორი.